უნივერსიტეტმა თავის მისიაში ძალკე პუნქტად გამოყო და გახაზა სამოქალაქო ინტეგრაციის და არაქართულენოვანი მოსახლეობის ინტეგრაციის საკითხი ქართულ საზოგადოებასთან. ტოლერანტობა თანაგანწა უნივერსიტეტისთვის სისხლხორცეული და ორგანულია. ჩვენს უნივერსიტეტში ერთმანეთის გვერდით სწავლობს ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანელი სტუდენტი და უნივერსიტეტის არსებობის განმავლობაში არ ყოფილა არცერთი შემთხვევა, როდესაც არატოლერანტული განწყობა დაფიქსირებულა ამ სტუდენტებს შორის. ინტეგრაციის პოლიტიკის დანერგვის თაობაზე რა გამოწვევები გვაქვს და რა შესაძლებლობები გვაქვს დღეს ჩვენ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ, ამდენადაც მოგეხსენებათ, სახელმწიფო პოლიტიკა ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის მიმართულებით ორიენტირებულია ყველა ეროვნების, ყველა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლებისათვის შექმნას თანაბარი განვითარების პირობები, რათა თვითეული ახალგაზრდა ჩართული იყოს როგორც საზოგადოებრივ, ასე ეკონომიკურ, პოლიტიკურ ცხოვრებაში. ვსაუბრობ პრობლემებზე, რომ არასაკმარისად ტოლერანტულები ვართ ადამიანები სხვადასხვა რელიგიის ეროვნების მიმართ და ძირითადად აქცენტს ვაკეთებ განათლებაზე, რომ ანუ განათლებაში რა რეფორმები უნდა ჩატარდეს, რა უნდა შეიცვალოს ამ კუთხით, რათა ბავშვებს მოზარდებს, ანუ მცირე, ანუ ასაკიდანვე ქონდეთ ეს ტოლერანტული ხედვები და ცნობიერება ჩამოუყალიბდეთ უფრო ჰუმანური. მე ჩამოვედი ახალ ქალაქიდან, მეორე სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მესამე კორპუსიდან. ჩამოყვედით ტოლერანტობის ღონისძიებაზე. მე მგონი ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანია ჩვენ სტუდენტებისათვის. ჩემთვისაც მნიშვნელოვანი იყო ეს ღონისძიება, იმიტომ რომ მეც +1 პროგრამით ვარ ჩარიცხული საქართველოში ვცხოვრობ და აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ენას, სახელმწიფო ენას, რომ შემდგომ დასაქმებისათვის ადვილი იყოს.